მოდა და თბილის ებურა თალხი თუნდა სიონი და თუნდა ხალხი ძილღვიძლად იყო ქალაქი ჩვენი საშინელებას კლავს ჭედი და გრდემლი ისევ გოლგოთა სისხლი და წრემლი შობელო დედავ ისევ გაკიდეს ისევ წამების ჯვარი აქ კიდეს არ შეგიბრალეს კლავ არ დაგინდეს თოვდა და თბილის ებურა თალხი დუნდა სიონი და დუნდა ხალხი დათრა კოჯორი და ტაბახმელო მხოლოდ თოვლი ცვიოდა ნელა ეფინებოდა გმირების გვამებს განგმირულ მკერდებს დალეწილ მკლავებს და უძრავი იყო თებეულის ხამე თოვდა და თბილის ებურა თალხი დუნდა სიონი და დუნდა ხალხი იმ გზით სად წინათ ევალდნენ ხმლები სად სამას გმირთა დაიფშნა ძოლები სად ქართლის დედის ცრემლით ნანამი ძიმეთ დაეშვა ჩვენი ალამი სად გმირთა სისხლით ნაპოხიერი თოვლი დაეფარა წანის სველი წითელი ბროშით მოღერილ ყელით თეთრ ცხენზე მჯდომი ნაბიჯი ძნელით შემოდიოდა სიკვდილი თოვდა და თბილის ებურა თალხი ხუთი თებერვალი საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღეა. 1921 წლის 21 თებერვალს თავისუფალ და დამოუკიდებელ საქართველოში წითელი არმია პირველად ბაქოდან შემოიჭრა. დამოუკიდებელი ქვეყნის წინააღმდეგ საბრძოლოლად ბოლშევიკური მთავრობის ბრძანებით საქართველოს ტერიტორიაზე მე-11, მე-9, მე-3 და მე-13 არმიები ბუდიონის და შლობის კავალერიები გადმოისროლეს. რუსეთის არმიამ დაიკავა თბილისი და საქართველოში საბჭოთა ხელისუფლება გამოაცხადა. ზუსტად 93 წლის წინ საქართველოს გასაბჭო ის დროს თბილისთან შეტაკებაში 30 ქართველი იუნკერი მოკლეს. მათთან ერთად დაიღუპა მოწყალების და მწერალთა კავშირის თავმჯდომარის კოტე მაყაშვილის ქალიშვილი მარო მაყაშვილი. 2010 წლიდან კი 25 თებერვალს საქართველოში ოკუპაციის დღეს აღნიშნავენ. გამამხნევე მშობელი სამშობლო თუ შენ რომელი ახვიტირო რომელი დავდნი ცრემლად ორივესთვის სხვათა ცრემლის მშობელი ამ სიტყვებით გამოეთხოვა საქართველოს მწერალთა კავშირის თავმჯდომარე კოტე მაყაშვილი კოჯორთან რუსებთან ბრძოლაში 1921 წლის 19 თებერვალს დაღუპულ გმირ ქალწულს მარო მაყაშვილს მაშინ კოტე მაყაშვილი 44 წლის იყო მაროკი მხოლოდ 19-ის. მარო მაყაშვილი დაიბადა 1902 წელს. მამა კოტე მაყაშვილი იყალთოელ თავად მამული შვილთა შთამომავალი,
და 1915 წლიდან სათავადაზნაურო ბანკის დირექტორი იყო. 1917-26 წლებში საქართველოს მწერალთა კავშირის თავმჯდომარე, ნიჭიერი მოწაფე ახალგაზრდობის დამხმარე ფონდის დამფუძნებელი. მარო მაყაშვილი 16 წლის იყო, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდა. ყმაწვილი ქალი იმთავითვე გაიტაცა საქართველოს ბედიღბალზე ფიქრმა და ზრუნვამ, რაც კარგად ჩანს მისი დღიურებიდან. მარო განიცდიდა, რომ რუსებს გერმანელები ენაცვლებოდნენ, რომ არცხრებოდა მტერი, ხან დენიკინი მოიწევდა, ხან თურქეთი და ხანაც სომხეთი. როდის უნდა ამოვისუნთქოთ თავისუფლად? როდის აყვავდება წალკოტივით ჩვენი ქვეყანა? რათ ვუნდივართ ჩვენ სხვებს, დაგვანებონ თავი? არა, ქართველი ერი მხნე და გულადი არის. არავის დაანებებს თავის სამშობლოს. სამშობლოსადმი სიყვარული უდიდესია. სხვა ყველა გრძნობაზე მაღლა დგას. შეებრძოლება მტერს სისხლის უკანასკნელ წვეთამდის. შეებრძოლება და ან სიკვდილი, ან გამარჯვება. და დადგა გადამწყვეტი წუთები საქართველოს ბედისწერისა. 1921 წლის თებერვალი. მხოლოდ პირტიტველა ჭაბუკების ანაბარა ფრიალებდა კოჯრის თავზე დროშა ქართული. იქ იდგა მარო მაყაშვილის. შველოდა დაჭრილებს, აქიმობდა, ანუგეშებდა, ბრძოლის ჟინით, გამარჯვების რწმენით აღანთებდა ძმადნაფიცებს მაყაშვილის ასული. ჩვენი ბიჭები სახელოვან გამარჯვებას მოიპოვებენ მტერზე. 17 თებერვალს გამამხნევებელ წერილს წერდა 19 წლის მარო მაყაშვილის სახლში დარჩენილ 44 წლის მამას. 1921 წლის თებერვალში რუსეთის მე-11 არმია თავს დაესხა საქართველოს. საქართველოს მთავრობის თავმჯდომარემ ნოე ჟორდანიამ მობილიზაცია არ გამოაცხადა. დიდი ბრიტანეთი და თურქეთი გარიგებოდა ლენინურ რუსეთს. საკუთარი უნიათო მთავრობისაგან უპატრონოდ მიგდებული და ყოფილ მოკავშირეთაგან მიტოვებული ქართველი ერი ბედის ანაბარა დარჩენილიყო. საქართველოს დაცვა გენერალ გიორგი მაზნიაშვილის, პარლამენტარ რეზო გაბაშვილისა და ივანე ჯავახიშვილის თაოსნობით მოხალისე ახალგაზრდებმა იკისრეს. უნივერსიტეტის დამფუძნებელმა ივანე ჯავახიშვილმა სწავლის პროცესი შეწყვიტა. ერთად შეხყარა სტუდენტები და მიმართა. აჰა, მერხები ბარიკადებად გამოიყენეთო. უნივერსიტეტის სტუდენტთაგან და კადეტთა კორპუსის მოწაფეთაგან მცირე რიცხოვანი რაზმი შეიკრიბა, რომელიც თბილისის დასაცავად კოჯრისაკენ გაეშურა. მათ შორის იყო სიბრძნის მეტყოლების ფაკულტეტის მეორე კურსის სტუდენტი მარო მაყაშვილი. მარო კოჯრის ბატალიონში მოწყალების დადწავიდა. 19 თებერვალს მაროს სიახლოვეს რუსული ზარბაზნიდან ნასროლი ყუმბარა აფეთქდა. 23 თებერვალს რუსთაველის გამზირზე ქედმოხრილმა თბილისმა მიწას მიაბარა მარო მაყაშვილის ცხედარი. იმ დღეს კოჯორთან კიდევ ერთხელ დაამარცხეს რუსები იუნკრებმა.